ეს არის ვასო ბაღდასარიანი. აპლოდისმენტები. გამარჯობა ვასო. მოგესალმებით, პირველ რიგში მისასალმებელია, რომ ეს ახალგაზრდა არის 17 წლის. ასაკი? სკოლის მოსწავლე და ძალიან უყვარს იუმორი. 17 წლის სკოლის მოსწავლე. ძალიან უყვარს იუმორი, ეს ამ წელს. 17 წლის ახალგაზრდა სკოლის მოსწავლე, ახლა ის რო იყოს ასპირანტი, უფრო გამიგვირდება. არა, ხო, მაგრამ 17 წელი, 17 წელი სწავლობ მე დღეს სკოლაში. ჩემ დროს არ იყო მაგდერი ხო. ანუ იუმორი ძალიან უყვარს ეს წერია თუ შენ? არა, აკრო დგას, იმედი მაქვს, რომ აქ არ ეგონა მეტალოპლასმასის ცეხი და იმიტომ არ არის მოსული. აი, საქმიანობას შეხედება? ვასორე ბრაზვალს. ანუ ეს იმიტომ რომ ნიკამ რო ვთქვა რომ იუმორი ძალიან გიყვარს თუ მართლა ასწორებ ბრაზვალს? არა, არა, ისე მიწერია იუმორით. არა, ბრაზვალსაც ასწორებ. იუმორით. არა, ისე თუ ხوار გინდა დგასორება 25-დან ასწორებ, ასე რომ ავთავრე. ხო. არა, იმიტომ ყველა პროფესია დასაფასებელია. ძალიან საინტერესოა საყვარელი ცხოველი. კოალა და ვირთაგვა. ვირთაგვა. კაი გადასვლა. ეს ვირთაგვა სადნახი ამ საქართველოში. ყველა კარგი. კიდე მესმის ანკრა. ყველა იმაზე ცხოვრობს ნაძვზე. ეგზოტიკური ცხოველებიც გიყვარს. ბევრი დალევა არ გიყვარს, იმიტომ რომ საყვარელი საგზელო არ გიწერი არაფერი და ჯერ მართალი ხარ, ახალგაზრდა ხარ. კარგი. ეგ არ წერია, მაგრამ იდეალი ხალი კაცი, ეს პუნქტი რატო არის გამონტავებული? ამ ასაკში. რატო გამოგვიტოვე ეს პუნქტი? არ გამიხედია რა, ისე ვერ დავხედე რა. ხო, არა უშავს. მე ვაქცია ყურად. თანხას რაში დავხარჯავთ? ო. ზვაგაცებში ხარჯავს, რასეთში ამ ადამიანს, ახალგაზრდა, კარგი ჩამოყალიბებული, 17 წლის ყმაწვილი, კარგი მოზარდი. დიდი იმედი მაქვს ძალიან თქვენი. ალბათ შეგვიძლია დავიწყოთ. შეგვიძლია დავიწყოთ. ნერვიულობთ, რა ვიცი. დე ხი ბატონო ვასო, წესები მაინც ის კი ვიცი არ. ნუ თუ ვიცით მაშინ. 3 2 1 ხევსურმო თაში წაიმღერა, თაში სალამურს ვაკონესებო, აკახელ მაზახ არა დედი შენისამ რო იალა მოგიტანო. სვანმა გოლი გაიტანა და გამეორებაზე გააცილა. კახელი დგას ზოოპარკში მაიმუნის გალიასთან. უყურა უყურა 1 საათი და ეკითხა: ბიჭო, გაიო, შენახარო კაცო. სიმღერა გადავირბე მთებს და ველებს, ვერს კოჭლი მიტუა. ოსი ზის ტუალეტში, კუჩი ვერ გადის და გამწარებულმა დაიძახა: გამოდი, ის გეშინია, კი არ შეგჭამო კაცო. ყავი გათიშული მთვრალი გამოვიდა სახინკლედან. აწია ერთი ფთა არ ჩამოუვარდა, აწია მეორე ფთა ისიც ჩამოუვარდა. ე, დღესაც ფეხით მომიწევს სახში წასვლა, ამოიოხრა ყავმა. კახელს კითხეს: ღვინოს აყენებ? ვაყენე, მაგრამ ვინ მიყენებსო? ავტოტექმოსახურებაში კამერა სადაკერები, სადაც გახრეტილია. მარო ეუბნება მიხოს: მიხაო, ბავშვი გადააყენე, გასაღები შიგა აქვსო? ღამე მარო მიხას. იკოლოს რაო? რაღაცა ჩაფიქრი. ძველი გაგახსენდა რაღაცა. ძველები გაახსენდა. აი, ჩაფიქრება 50 ლარი გადასა ამ ადამიანს. აპლოდისმენტები 50 ლარი. აშუბი. ანუ რა ზის რომ ხუმრობაზე ჩაფიქრდი? ვაგრძელებთ. ცუთის ბოლოსკენ ვიყავით, სიმართლე რომ გითხრა, ბოლოში ვიყავით. ფლად ბოლოში არა, მაგრამ ბოლოში. და არც დიდი ღიმილით გამოირჩევა ეს ორი ადამიანი. რა ვიცი, რჩევები თორე ისე რა, ვაგრძელებთ მაინც. რა ვიცი, გავაგრძელებთ. შენინება 3 2 1. ღამე მარო მიხას, მიხაო, გადმოწექი ჩემთან, მეზარება. რა გეზარება კაცო, შაქრო ანაგიდან დადის ხოლმე. გიჟემა ექიმ შესწილეს, ზილის წინ ერთი ტიპის კამზე შემოდგება ხოლმე და მთელი ღამე გაიძახის ჭირაღდანი ვარ, თანაც ანთებული. მერე ნუ მიაქცეთ ყურადღებას, გადაბრუნდი და დაიძინეთო. ანთებული ჭირაღდანი შუქზე ვერ ვიძინებთ, ექიმო. მიხამ თავის ორს უცხო მამაკაცთან მიუსწრომს, წარე დამოიხნეშა და მაროს გაძახა. ე, მარო, შენ მალე სიგარეტის მოწევასაც დაიწყებ. მიხამ თქვა, 3 საათში კუჩი თუ არ გავედი, მე ხასიეთში გადამდის. დაბოლილი შედის ნარკომანების ოთახში, ხედავს ნარკომანები დაფრინავენ. გამარჯობა, არწივებო. მიესალმა ის, არწივები კი არა, ვენტილატორი გამორთეო. მოსამართლე ბრალდებულს, რატომ ესროლეთ ბრალდებულს 3 ღვინის ჭიქა? იმიტომ რომ პირველი 2 არ მოხვდა. აა, ტრაქტორის პაროდია სახლა გავაკეთე. თავიდან. რამ ტრაქ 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 და მე ტრაქ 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 და ჩაური ჩაკებს აი ეს. თაში ესა. არა მე 1 2 ბოლოს ვალიკიჩი იყო? ჩვენი მსგავსი რაღაც. მსგავსი ჩაური ჩაგეხო, ცნობილი ვალიკიჩი იყო. ჩაური ჩაგეხო, ცნობილი ფრანგი. დრო საკმარისად იყო. მე ჩემი პირადი აზრი, არ ვაფრქვევ ხოლმე აქედან, მაგრამ ერთ ცოტა ნაცნობი რაღაცეები იყო.
Ну, ცოტა არა, ხო. არწივებო მაგალითად. მე ვიყავი 11 თვის რომ მიყვებოდნენ და მესმოდა აი მაშინ. კიდე რა იყო? რაღაცები მეს. მე მაგსაკითან დაკავშირებით შე რატანჯვა გამოიარე წარმოვიდგინე. მე თუ მეცნო, შე ხო ყველაფერი იცი. მე პირველ რიგში ძალიან კიდევ ერთხელ მისასალმებელია რომ მოვძანდით ჩვენთან. Уралот მე ერთ რამეს რჩევას როგორც ყოველთვის მეტყვი ჩვენს მეგობარსო, როცა ანეკდოტებს ვირჩევთ, უფრო ახალი, წინცხალი. ხო. ვეცადოთ ყოველ შემთხვევაში. აჰა. და საერთოდ მე ურჩევდი რომ ანეკდოტები ისე მოусმინოთ, ისე გავიცინოთ ანეკდოტებზე, ვიცინოთ, მიმხიარულოთ, მაგრამ აი თუ ჩვენ რაღაც მოვიფიქრებთ, ეგ გაცილებით საინტერესო და გაცილებით მაგარი რაც. აი, შეიძლება ანეკდოტებიც გამოვურიოთ. კი. მოვიფიქროთ ანეკდოტებს. მოვიფიქროთ ანეკდოტებს. ერთი სიტყვა, ძალიან კარგი ახალგაზრდა რჩევებს გაითვალისწინებს. კი ბატონო, დამწერთ. ძალიან კარგი რჩევებს გაითვალისწინებს. აპლოდისმენტები გავაცხადოთ. მადლობა.